ცოტა ხნის წინ სპეც-ოპერაციის დროს დაღუპული არჩილ ჩოხელი სახლში გადაასვენეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი მცხეთის რაიონის სოფელ გალავანში ცხოვრობდა. ჩოხელი სამბისტთა ნაკრების მტავარი მწვრთნელი და ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი იყო. შეგახსენებთ, რომ სპეც-ოპერაციის შედეგად შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი თანამშრომელი დაიღუპა. თორნიკე კვერენჩელაძეს ჩავთავთ ახლა მცხეთის რაიონიდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, გისმენთ. თითქმის ორდღიანი ლოდინის შემდეგ არჩილ ჩოხელი უკვე სახლში გადმოასვენეს. დაახლოებით 17:30-ზე გარდაცვლილის ცხედარი სახლში ოჯახში გადაასვენეს. თითქმის მთელი დღის განმავლობაში ადგილობრივები, მთელი სოფელი იყო შეკრებილი და ელოდებოდნენ გარდაცვლილის სპეცრაზმელის გადმოსვენების პროცედურას. მთელი დღის განმავლობაში ლოდინის რეჟიმში იყო ოჯახიც, მათ მთელი დღის განმავლობაში არ ჰქონდათ ინფორმაცია თუ სად იმყოფ, თუ როგორ მდგომარეობაში იმყოფებოდა მათი შვილი და როდის გადმოასვენებდნენ მას. არჩილ ჩოხელი, შეგახსენებთ, რომ არჩილ ჩოხელი სამბისტთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი და საქართველოსა და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი, ასევე მსოფლიო თასის მფლობელიც იყო. არჩილ ჩოხელი დაღესტნის საზღვართან მომხდარი განხორციელებული სპეცოპერაციის დროს დაიღუპა. მადლობთ, ეს იყო პირდაპირ ჩართვა მცხეთის რაიონის სოფელ გალავნიდან და ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩხელაძე. რატომ დაატოვებინეს მეცხრე აღ სპეცოპერაციის დროს დაღუპული სახლის ტერიტორია? მცხეთრის გადასვენებამდე ჩვენს გადამღებ ჯგუფს მცხეთის რაიონის სოფელ გალავანში მუშაობა აუკრძალეს. ჟურნალისტი და ოპერატორი ოპერაციისას დაღუპული არჩილ ჩოხელის სახლთან დილით მივიდნენ და დაღუპულის მამასაც გაესაუბრნენ. მუშაობისას პრობლემა მას შემდეგ შეიქმნა, რაც ადგილზე დაუდგენელი ადამიანები გამოჩნდნენ და ჩოხელის მამა გაიყვანეს. რამდენიმე წუთიანი საუბრის შემდეგ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დაღუპული სახლობლებმა ტერიტორიის გადაღება აუკრძალეს. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ ერთ-ერთი დაუდგენელი ადამიანი, რომელიც დღეს სოფალ გალავანში გამოჩნდა, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომელია. აქამდე მოვედით და ჩოვლებრივად ვიღებით. ცოტა ხნით მეთქი და მე გადაიღეთ ის ბარონი. კუდის უფრო. აქამდე ვიღებდი ჩოვლებრივად, ეხლა რატომ არ გაკეთეთ? ეხლა ეგრეა ხო? ერთ წამს რა გეხოცებ. აქამდე მოვედით და ჩოვლებრივად ვიღებით. ცოტა ხნით მეთქი და მე გადაიღეთ ის ბარონი. მაინტერესებს ვაჟი. არაფერი არ გიგითხარი გასაგებად რა. რატომ გითხარი გასაგებად? გითხარი მეთქი, მოუდე ხლა ოჯახის. ვერ გავიგე. უცხო არ აგიტახო, მიბძანდით. ანუ არ დავ შედა წავიდეთ? წადი. მიზეზი მითხარით რატომ? არაფერს გუაი წადი. არაფერი არ ვიცი. აი შენ გავიგე რომ იპონეს თუ დღეს პირო ორ არის დღეს მეცხრე სულ დღეს გადმოასვენებენ და 4 დაახლოებით 12 საათზე გითხრეს, რომ დაახლოებით 4-5 საათში ესე პრობლემა გააპატიოსნებენ, ალბათ და გააპატიოსნებენ, ესე მოიყვანენ მომის მომოყვანენ შვილს.